Sista aklaminda scenaze trovo shows qualaze patara monatsileebs Maria Gogitidzes da Nikolas Gotsidides რომლებაც ბათუმის კასტინგზე ჩვენ უკვე ძალიან კარგად დაგვამახსოვრეს თავი და მაშინვე მოიპოვეს ფინალის საგზური. მაშასე მარია გოგიტიძე და ნიკოლოზ გოცირიძე. ნათე ისეთი ანთებული თვალებით უყურებ რომ მე მგონი კიდე გაგვიზია რომ შთაბეჭდილება ხო? მოდით, მოდით, ესე როგორც გეძახთა წეგა ისე მოდინას. თქვენს ასახში ასეთი ცეკვა მართლაც არაჩვეულებრივია და მე მინდა რომ გისურვათ რომ მომავალში არამხოლოდ მოწეულ სტუმრებად იყოთ ჩვენთან ფინალში, არამედ ფინალისტებად. ამას ნამდვილად იმსახურებთ და ყველაფერი წინ გაქვთ. ძალიან მაგარი ბავშვები ხართ. დაგვამახსოვრდით და გვიხარია რომ ჩვენთან ერთად ხართ. აი, საოცრება ასეთი პატარები რომ ასეთ რაღაცნაირ ცეცხლოვან მოძრაობებს აკეთებს. თან გვეცინება და თან სიამოვნეს ბედნიერებისაგან რომ ასეთი კარგი მოცეკვავეები ხართ. ამ ასაკში უკვე თან როგორი ბუმბულებში არიან გამოწყობილები. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა გავაცილებთ რა თქმა უნდა და ამის ბედნიერი პატარებს. მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით. მე კი რა თქმა უნდა მაყურებელს მინდა შევახსენო რომ მართალია ჩვენ ასე დაუვიწყარ კონცერტს გთავაზობთ